მოგესალმებით ჩემო პატარებო, დედებო, მამებო, ბებიებო, ბაბუებო. გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. გისურვებ ჯანმრთელობას, უფლის წყალობას, უღრუბლო ცას და ბედნიერ დღეთა სიმრავლეს. ჩამოვედი ლაპლანდიიდან, თქვენი თოვლის ბაბუა. ჩამოგიტანეთ უამრავი საჩუქარი. მხოლოდ ბეჯითი ბავშვებისათვის. თუ ადრე ცუღლუტობდი და ახლა გამოსწორდი. შენც მიიღებ საჩუქარს. ძალიან ბევრი სიურპრიზი გელოდება. 26 და 27 დეკემბერს საღამოს 6 საათზე გელოდებით სავაჭრო ცენტრ ლიზი მოლში. რა? გაინტერესებთ? კი ბატონო. სათამაშოების მაღაზია იო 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 თქვენთვის მართავს საახალწლო შოუ პროგრამას, სადაც მონაწილეობას მიიღებენ იო იო იოს პატარების კლუბის წევრები. და რა თქმა უნდა, საჩუქრებსაც უამრავი წერილი მივიღე. ვეცდები მაქსიმალურად გავახარო ყველა პატარა, ვინც ჩვენთან მოვა. აბა წავედი ახლა მე. ძალიან ბევრი საქმე მაქვს. იცოდეთ, არ დააგვიანოთ.